ჩემი გემის ამბავი არ მინდოდა ახლა ახლა შემეწუხებინა მაგის ჩვენ კიდევ ახლა ძიე ვიხე ისევ ხელახლა შევიტანე საპელაციო შეკვეთილის ტერიტორიაზე ფერდაპი რაღაცა მორი დაეჭახა კენწახა ძველი შეინერებია ყველა ფოტის სოხუმელები არიან ჩვენი ბიჭები ყველა და გაიბზარა გემი წყალი შევიდა და ვერ მოაღწიეს ნაპირამდე გამოიძახეს და ფორს მაჟორი ჩავიძირე ფორს მაჟორი ფულების აი ვინც კატასტროფებს ამას იყვის იმ ფულებამ დაგვიდასტურა რომ ეს არის ფორს მაჟორი კარგი ახლა ჩაღვრა იყო რაღაცა ერთი ორი ბოთლი 1000 ლარი ეს არაფერია ეს სიამოვნებით სიხარულით მივიღეთ 1000 ლარი არაფერია 75000 ლარი დაგვაჯარი მე ადმინისტრაციულად კანონმდებლობა არ უნდა არსებობდეს არავინ არ ჩამიძირავს ჩემი საკუთრება ჩავწირე სახელმწიფო საკუთრება არის